მოგესალმებით შემოწირფასებო. ახლა მე და თქვენ გვაქვს სწრაფი საუზმე და მე მივდივარ გადამიმყავს ექიმთან. ეს არის ჩემი გაკეთებული ბლინები, რომელიც არის მხოლოდ წყალზე. სხვა არაფერი არ აქვს. ეს კი ჩემი გაკეთებული მურაბა, თუ რაც არის კონფიტური. Ayase. Pumpkins out. Ayase. Ayase, ayase, ayase. A moment, just while I pity and Max Archie. მისატანებელი. კატა იყო გაციებული, ვინც არ იცის, ბლოგების არხზე მოუყევი. მაგრამ ახაც გეტყვით. ან ცუდად იყო. და რა ვიცი, ძალიან შემეშინდა. არის სრულიად ახალგაზრდა ჯანმრთელი კატა. რომელიც უცებ გახდა ცუდად. საჭმას აღარ ჭამდა, ახველებდა, გამონადენი ჰქონდა ცხვირიდან, პირიდან და შემდეგ და შემდეგ. ბოდიში ვისთვისაც ეს უსიამოვნო თემაა და გუშინ პირველად ყავდა ექიმთან. გაუკეთა ეს გადასხმები, ნემსები. Та кушин вот этот капекса. Чама დაიწყო. Прямо ძალიან გამახარა. Я трачу это на бульвар. Ага, шепча. Да завалт. სერიოზულის ჭამას ახლა ვერ მოასწრებდი, რადგან არის საუზმე. იყოს აი ასეთი ბლოგების აქვე არის რეცეპტი, იქნება ძალიან მარტივად კეთდება. სამი კვერცხი, 2-3 სუფრის კოვზი შაქარი. ასევე 3 სუფრის კოვზი ზეთი. შოდეთ მარი. ლიტრი წყალი და ფქვილი. სადღაც 2.5-დან 4 ჭიქამდე გააჩნია ფქვილს. ყველა ფქვილს სხვადასხვა ის აქ სიმდგრადი, ასე ვთქვათ, მთლიანი აღარ და მგონი. ამიტომ ხოდაი ასე კათედერიაკ ჩადგმული თათში ძალიან მეცოდება, იმიტომ რომ მე მაგალითად კათედერი 24 საათი არ შემიძლია მქონდეს. უცხოველი კიდე მითუმეტეს მეცოდება. ამიტომ
ამას მაგასაც ამოიღებენ. კიდე ერთხელ გაუკეთებენ, რაც საჭიროა და ვсё, მე მგონი კარგად არის. ისე მიხარია ამ ესეთ ცუდ პერიოდში თუ რამე გამახარებ და არ მეკონა. აი მართლა. ჩვენასება. პეტიციას მოვაწეროთ ხელი. აუცილებლად დავდავებ ლინკს აღწერაში. მართალია. ასეთი ამბები ერთ დღეში არ ხდება ხოლმე. მაგრამ არ აღშავს. რაცა იქნება. ასევე ვიღოცოთ უკრაინისთვის. დაუდგეთ გვერდით, ვისაც რითი შეგვიძლია. ამიტომ რომ იქ მარტო უკრაინის კი არა, ჩვენი ყველას პირი წდება. აი მეგო შემოშენდა. Ой, а что мы тебе посмо? Окацу посеба ехам, ам чайс დავამთავრებ. Да დავალთ. Ебеди მე ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი სი კარგად დასრულდება, როგორც მე კატონიას ამბავი. მოყარავთ ჯგუფში გავწევ, კლუბში გავწევიანი და იქა ძალიან ბევრი ადამიანი წესო, ძალიან ცივი ვირუსები ამოდებული კატებზე და აი ამბობენ რომ ეხლა აღარ არის რომ აი თქვა კატაზე ვილაპარაკოთ რაღაცა, მაგრამ როცა ყავს ძალიან კიყვარცხოველი შენი ოჯახის წევრია და მისი კარგად ყოფნა ძალიან გახარებს, მე ძალიან მომდარდებ და ზუსტად აი რაც უკრაინის ამბები დაიწყო, მას მე დაიწყო, მასაც ეს ცუდად ყოფნა და ძალიან მიხარია რომ კარგად იქნება. ხო, რამე მუკბანგის გადაღება მინდა. აღო დავიცი რისი, ხალისი არ მქონდა საერთოდ. არც მათ არ მქონდა. ეხა ნელ-ნელა ფორმაში ვდგები. და მინდა რომ მუკბანგი გადავოთ რამე, ან ფათმის, ან კატმის ჩხირების და რამე, ნუ არ ვიცი ჯერ რა იქნება, მაგრამ მინდა. ასე რომ არ ვიცი დღეს იქნება, ხვალ იქნება, როცა შევძლებ, აუცილებლად იქნება. ძალიან მიყვარხართ ოცნით. კარგეს გისურვებთ, კაც კარგი დღე გვისურვებთ, ჩვენ და კატუსის. ხა ნელ-ნელა დავიცები და წავალთევა დავაძინე, მაგრამ გაიხვიც. ხაიხვიც, ყოველთვის გვერდით ამოწევარ იხვიცებს. ამ ტელეფონს დავტოვებ, ვიდეოს მივცემ ავტვირთვას, ამ ვიდეოს და კიდე მეორე ვიდეოს, რომელიც ერთ საათიანია თითქმის, ვლოგების ახსნა იქნება ის. კონცნით, გეხვევით და დროებით, გემშვიდობებით.